ლიტუვის ქალაქ კაუნასში გამართა კუდოს ევროპის ჩემპიონატი, რომელშიც შესანიშნავად დიასპარეზეს ქართულმა კუდოისტებმა და მოახერხეს მედლების მოპოვება. 6 კუდოისტი იცავდა საქართველოს ნაკრების ღირსებას და 5-მა მათგანმა შეძლო ოქროს მედლის მოპოვება, 1-მა ბრინჯაოს მედალი დაიმსახურა. განსაკუთრებული იყო ეს ტურნირი იმ მხრივაც, რომ დიდებს შორის პირველად აიღო ევროპის ჩემპიონის ტიტული საქართველომ, ლევან დარასელიამ შეძლო გამარჯვების მოპოვება და რაც შეეხება სხვა ოქროს მედლებს, 9 წლამდელთა შორის მოახერხეს ოქროს მედლები ის მოპოვება სედრიკ კარაპეტიანმა, ვასილ დავლაძემ, გიორგი ჯვანიამ და თორნიკე ყურტანიძემ. ბრინჯაოს მედალს უფროსებს შორის დაიღუპა რომელ გაბლაია, ხოლო გამარჯვებული ევროპის ჩემპიონი კუდოისტებს შორის, დიდებს შორის, ლევან დარასელია გახდა, რომელმაც ბრწყინვალე დიასპარეზა. ამ გამარჯვებით შეუძელი რომ საქართველოს დროშა ამეფრიალებინა და ჩემი ქვეყნის ღირსება დამეცვა და ამდე რომ მოусულიყავი და ისო გამეკეთებინა მართლა ძალიან ბევრი ვიშრომენ და ვიწვალენ. შედისეთ მეორე დღეში კუდოს ევროპის ჩემპიონი ძალიან მიხარია, ემოციურად ძალიან დატვირთული იყო, ძალიან კარგი მსვლელი იყო და მიხარია რომ მასახელი ჩემი ქვეყანა. გამარჯობა ჩემი საქართველო. ძალიან ბედნიერი ვარ რომ ჩემპიონი გახდა. და მინდა მადლობა გადახდო ჩემ მწვრთნელებს. ძალიან წარმატებული აღმოჩნდა საქართველოს კუდოს ნაკრების მონაწილეობა ევროპის ჩემპიონატზე. უმაღლეს შედეგი დაფიქსირეთ. ბედნიერი დღე გვაქვს, ემოციური იყო ძალიან. ჩვენ სპორტსმენებმა მოიპოვეს 6 მედალი, 5 ოქრო, 1 ბრინჯაო, რომელიც არის ჩვენთვის ისტორიული შედეგი. მაგის გამო რომ ყავს დიდებში ევროპის ჩემპიონი